Dachte ich, der wird halt wobrunde bit mestias, sadats zotachnis zin saidenas raiwanes petras mi pirta persa telefonokhazia, chveni korrespondenti mestidan, paata lagulava, paata prismen. Ravitareba mestiashi. Ახლა იფარში სიმშვიდეას ოფო მესტის მუნიციპალიტეტის სოფელ იფარის მცხოვრებლები პოლიციისგან ზეწოლის შეწყვეტას ითხოვენ. მიძინა ივანიშვილის სოფელში ვიზიტის შემდეგ, როგორც ადგილობრივები ამბობენ, მათზე ზეწოლა ცდება პოლიციის მიერ. ეს ის სოფელია, სადაც ივანიშვილს ყველაზე მეტი მხარდამჭერი დახვდა სვანეთში. კერძოდ ორი ოჯახის მეტი იფარში ყველა გამოვიდა ივანიშვილის შესახვედრად. ორი ოჯახი, ერთი იყო პოლიციელი და მეორე გამგებლის ოჯახი. სწორედ ამ ერთ-ერთ პოლიციელის ოჯახთან მოუხდა სოფელს შელაპარაკება. კერძოდ პოლიციამ რამოდენიმე დღის წინ სცემა ადგილობრივი ირაკლი პირველი და სწორედ ამას აპროტესტებდა ადგილობრივები, ამას აპროტესტებდნენ და შეხვდნენ გუშინ ამ ოჯახის წარმომადგენელს, პოლიციელის ოჯახის წარმომადგენელს, რომელთანაც მათ სიტყვიერ შელაპარაკება ჰქონდათ. პოლიციელის ოჯახმა ამის შემდეგ გამოიძახა სპეცდანიშნულების რაზმი, ოთხი პიკაპი ამოვიდა ადგილობრივების ცნობით აქ წუხელ და პატრულ ლებას ახდენენ. მათი თქმით ვიცითებებს იძლეოდა ასევე ადგილობრივი გამგებელი. რაც შეეხება ამ დროისთვის იფარში არის სიმშვიდე, ჩვენ ვიმყოფებით პოლიციის შენობაშიც, თუმცა პოლიცია ამბობს, რომ მსგავსი შემთხვევა არ მომხდარა და უბრალოდ ეს ადგილობრივების მოგონილია. ჩვენ შევხვდით თვითონ პოლიციელის დავით ხორგვანის მშობლებსაც, თუმცა ისინი ამბობენ, რომ მსგავსი შემთხვევა არ ყოფილა და პოლიცია მსგავს რაღაცაზე არ წავიდოდა სოფელში, უბრალოდ ეს ადგილობრივებმა მოიგონეს. ესო კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სოფელ ლიფარში ოპოზიციური განწყობაა მოსახლეობაში და ისინი პოლიციას თხოვენ, რომ შეწყდეს ზეწოლა. სოფო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ადგილზე და კიდევ ვარკვევთ, თუ რა ხდებოდა გუშინ ამ სოფელში. დიდი მადლობა, ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით მესტიას მომდევნო გამოშვებაში. მე შეგახსენებთ, ეს იყო პაატა ლარგვილავა.